პირველ დეკემბერს მსოფლიოში ცის საერთაშორისო დღეს აღნიშნავს. ამ დღესთან დაკავშირებით ღონისძიებებია დაგეგმილი თელავში. საზოგადოებრივი გაერთიანება ბემონი თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში შემეცნების შეხვედრას ჩაატარებს, რომელშიც მონაწილეობას მუნიციპალიტეტის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის შიცის ლაბორატორიის და მეოთხე საჯარო სკოლის ამოქალაქო კლუბის მოსწავლეები მიიღებენ მონაწილეობას. ღონისძიების მიზანი შიცის პანდემიის მიმართ საზოგადოების ცნებიერების ამაღლებაა. მსოფლიო შიცის დღეს აღნიშნის იდი 1998 წლის შიცის პრევენციის პროგრამის ჯანდაცვის ministrebis samidze gachinda da qovozliurad aginishneba. Პირველი დეკემბერი მსოფლიოს შიცის ბრძოლის დღეთ არის გამოცხადებული და ჩვენმა ორგანიზაციამ საზოგადოებრივმა გაერთიანებამ ბემონმა გადაწყვიტა ეს დღე აღნიშნოს არა მარტო, არამედ რამდენიმე ჯგუფთან ერთად. გვინდა რომ ეს გახსნილი დისკუსია იყოს, გარდა იმისა რა ინფორმაციაც მივაწვდით, გვინდა რომ დამსწრეები ჩაერთონ ამ დისკუსიაში იმ საჭირო საკითხებთან დაკავშირებით, რაც ეხება შიცს.